ახლა უკვე ოსკაროსთან ჯენიფერ ლოურენს, ჯოშ ჰატჩერსონსა და ლიამ ჰემსვორთს მსოფლიო აღიარებას ორეთ შიმშილის თამაშების საგამოუტანა. დღევანდელ გადაცემაში ვეცდებით მსახიობები ცოტა უფრო უკეთ გაგაცნოთ. მაშინაც კი, როდესაც 14 წლის ვიყავი და მსახიობობა გადავწყვიტე, ზუსტად ვიცოდი, რომ ჩემს მიზანს მივაღწევდი და აუცილებლად წარმატებული ვიქნებოდი. ჯერ მხოლოდ 23 წლის არის და ჯენიფერ ლოურენსის ჯილდოების ჩამონათვალში უკვე არსებობს ვენეციის კინოფესტივალის ჯილდო საუკეთესო ქალი მსახიობის კატეგორიაში. ოქროს გლობუსი, MTV-ის არაერთი ჯილდო და ყველა მსახიობისათვის საოცნებო ოქროს ქანდაკება ოსკარი. კენტუკიში დაბადებულმა გოგონამ პროდიუსერებისა და კრიტიკოსების ყურადღება კინოინდუსტრიაში გამოჩენისთანავე მიიქცია. მსახიობობა კი 14 წლისამ გადაწყვიტა, მაშინ როდესაც მშობლიური ქალაქის თეატრში დაიწყო მუშაობა. ნიჭიერ გოგონას არ გაუჭირდა მშობლების დარწმუნება წაეყვანათ ის ნიუ-იორკში და მისთვის აგენტი დაექირავებინათ. როგორც თავად იხსენებს, ჰოლივუდში წარმატებული კარიერა მისი მთავარი მიზანი იყო. სწორედ ამიტომ სკოლაში სწავლას თავი დაანება და ოცნების ქალაქ ლოს-ანჯელესში წასასვლელად ფულის შეგროვება ბავშვების მოვლით დაიწყო. ჯენიფერ ლოურენსზე კრიტიკოსები ამბობენ, რომ მისი წარმატება მისი ბუნებრივი ტალანტის დამსახურებაა. მსახიობს არასდროს უვლია დრამის კურსებზე და არც სამსახიობო ოსტატობა უსწავლია, თუმცა წარმატება პირველივე როლმა მოუტანა. კარიერა TBS-ის კომედიაში ბილ ენგლოუს შოუში დაიწყო. კომიკოსის უფროსი შვილის როლმა დამწყებ მსახიობს პირველი ჯილდოც მოუტანა. რამდენიმე ეპიზოდური როლის შემდეგ ჯენიფერ ლოურენსმა გადაწყვიტა ვამპირული საგა ბინდის კასტინგზე მისულიყო. თუმცა ლოურენს არ გაუმართლა და როლიც კრისტენ სტიუარტს დარჩა. მოგვიანებით ლოურენსმა ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნა, რომ ამ ფაქტით ბედნიერია, რადგანაც არ სურდა პრესის გადაჭარბებული ყურადღებით შეწუხებულიყო კრისტენ სტიუარტის მსგავსად. ალმოდებულ ველსში შესრულებული როლისთვის ჯენიფერ ლოურენსი ვენეციის კინოფესტივალზე საუკეთესო ქალ მსახიობად აღიარეს. გილერმო არიაგას ფილმში მან პარტნიორობა გაუწია კიმ ბეისინჯერსა და შარლიზ თერონს. შარლიზ თერონთან თანამშრომლობის შემდეგ ლოურენსი ინტერვიუებში ამბობდა: სურს ვითამაშო ისეთი პერსონაჟი აქამდე, რომ არ განმისახიერებია. მაგალითად, გიჟის სერიული მკვლელი, როგორიც შარლიზ თერონის გმირია მონსტრში. მინდა ზუსტად მასავით გადავიპარსოთ მან. პოკერის სახლში კი პარტნიორობა სელმა ბლერსა და ქლოე გრეის მორეცს გაუწია. 2010 წელი ჯენიფერ ლოურენსისთვის ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. მან მთავარი როლი მიიღო დებრა გრანიკის „სამთრის ცვალში“. ჯენიფერ ლოურენსი 17 წლის გოგონას თამაშობს. მისი გმირი მთებში ცხოვრობს და სულიერად დაავადებულ დედასა და პატარა დაძმას უყურებს. ერთდღესაც აღმოაჩენს, რომ გაუჩინარებულმა მამამ მათი სახლი გაყიდა და ახლა ოჯახს გამოსახლება ემუქრება. ფილმის ეკრანებზე გამოსვლის შემდეგ ჯენიფერ ლოურენსის ტალანტსა და სამსახიობო ოსტატობაზე წერდნენ მსოფლიოს წამყვანი გამომცემლობები. „სამთრის ცვალში“ ის მსახიობი პირველად წარადგინეს ოსკარზე, თუმცა მაშინ 21 წლის მსახიობმა გამარჯვება ვერ მოიპოვა. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ასეთი ბედნიერი ვიქნებოდი. ძალიან მიხარია, რომ შიმშილის თამაშების ნაწილი ვარ და კატნის ევერდინს ვთამაშობ. ამ საოცარი წიგნის ფანების წინაშე უზარმაზარ პასუხისმგებლობას ვგრძნობ და ამ როლსაც დიდი სერიოზულობით ვეკიდები. ამ ფილმისთვის ბოლომდე ვიხარჯები და ეს ფილმიც სიუზენ კოლინზის შედევრის შესაბამისი უნდა გამოვიდეს. კატნის ევარდინი ჯენიფერ ლოურენსის კარიერაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია. როდესაც მას სიუზენ კოლინსის ბესტსელერში მონაწილეობა შესთავაზეს, მსახიობი სამი დღის განმავლობაში ფიქრობდა დათანხმებოდა თუ არა შეთავაზებას და როგორ აისახებოდა ტრილოგია მის კარიერაზე. როლზე დათანხმების შემდეგ ფიზიკურად დიდხანს ემზადებოდა, რამდენიმე კილოც დაიკლო, სწავლობდა კლდეებზე და ხეებზე ასვლას, დადიოდა პარკურზე და იოგაზე, მეცადინეობდა ისრის სროლაში. ამის შემდეგ ლოურენსი X-Men-ის სიქველში გადაიღეს. შიმშილის თამაშების დიდი წარმატების შემდეგ ჯენიფერ ლოურენსმა შეთავაზება დევიდ ო. რასელისგან მიიღო. გადასაღებ მოედანზე ლოურენსმა პარტნიორობა ბრედლი კუპერსა და რობერტ დენიროს გაუწია. 23 წლის მსახიობა ექსცენტრიული ახალგაზრდა ქვრივის როლის შეასრულა და ამერიკის უმაღლესმა კინოაკადემიამაც ჯენიფერ ლოურენსი 2013 წლის საუკეთესო ქალ მსახიობად აღიარა. ჯენიფერ ლოურენს, დევიდ ორასელთან და ბრედლი კუპერთან კიდევ ერთხელ თანამშრომლობამ ოსკარის მეორე ნომინაცია მოუტანა. მისი სამსახიობო განრიგი დღეისათვის ზედმეტად გადატვირთულიცაა ჰოლივუდის ერთ-ერთ საუკეთესო მსახიობთან და ძალიან მხიარულ გოგონასთან მუშაობა ყველა რეჟისორის ოცნებაა. მე არ მიყვარს ინტერნეტი, ეს რაღაც ბნელი სამყაროა, რომელშიც არასდროს შევდივარ. არა ინტერესებს საკუთარ თავზე ჭორები და მიუხედავად იმისა, რომ თავისუფალი დრო თითქმის არ რჩება, როგორც თავად ამბობს, მაინც პოულობს საშუალებას პარასკევის საღამო მეგობრებთან ერთად გაატაროს. ამასთანავე ჯენიფერ ლოურენსი არასდროს საუბრობს თავის პირად ცხოვრებაზე.
Jennifer Lawrence's partner, film and Shimshilis Tamashebi, Josh Hutcherson, Aseve Kentucky Shidaibada, Sahiobaba, Otritzl Dangadat with the Tatlis Asakshi, Ojahtanet, California, Shigadat with a Satshora Blood Gadaswada, Pilmobis casting of the Daito Sierra. Кинოში პირველად საკულტო სერიალ სასტრაფოში გამოჩნდა. შემდეგ რამდენიმე ეპიზოდურ სცენაში გადაიღეს. კომედიაში ველური დღეები პარტნიორობა გაუწია ტიმოტი დალტონს. ერთ-ერთი მთავარი როლი შეასრულა ინდი ფილმში ამერიკული შესანიშნაობა. როგორც მსახიობი, ყოველთვის თამაშობ განსხვავებულ პერსონაჟებს, ასე რომ პიროვნულად მუდმივად გიწევს იდენტობის კრიზისის დაძლევა. Უკვე 2005 წლიდან ჯოშ ჰატჩერსონმა სატელევიზიო ფილმებიდან ჰოლივუდურ პროექტებში გადაინაცვლა და უილ ფარელთან ერთად ითამაშა კომედიაში „ურტყი და იყვირე“. გაახმოვანა ანიმაციური ფილმი „მოსიარულე კოშკები“. Romantical comedy is a good one. Josh Hutcherson is a good one. He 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 is a კრიტიკოსების ყურადღება ჰატჩერსონმა კიდევ ერთხელ მაშინ მიიპყრო, როდესაც ფილმში ბავშვები კარგად არიან ითამაშა. Მე ძალიან მიყვარს პიტა მელარკის პერსონაჟი. ის ჩემი საყვარელი გმირი მაშინ გახდა, როდესაც წიგნი წავიკითხე და ვერასდროს არ მოვიდგენდი, რომ სწორედ მე გავხდებოდი ადამიანი, ვინც მას განასახიერებდა და მასთან ერთად მოხვდებოდა იმ ამაღელვებელ თავგადასავალში, რასაც შიმშილის თამაშები ჰქვია. Პიტა მელარკი ჯოშ ჰატჩერსონის მთავარი როლია კინოში. შიმშილის თამაშებში მისი თამაშით კრიტიკოსები მოიხიბლენ და 21 წლის მსახიობს ჰოლივუდის ამომავალი ვარსკვლავი უწოდეს. დღემდე, როდესაც გოგონებთან ვსაუბრობ, ძალიან ნერვიულობ. ეს ძალიან ცუდი და დამაბნეველია. ვიცი, რომ ასე არ უნდა ხდებოდეს, თუმცა ჩემ თავს ვერაფრით ვშველი. Ამბობს 21 წლის მომხიბლელი მსახიობი, რომელიც წლის ყველაზე სექსუალურ მამაკაცთა ჩამონათვალშიც კი მოხდა. ჯოშ ჰატჩერსონის პირად ურთიერთობებზე ბევრს ლაპარაკობდნენ. Ტაბლოიდები მისი და ვანესა ჰაჯინსის რომანზე წერდნენ, თუმცა მოგვიანებით ჰატჩერსონმა განმარტა, რომ ისინი მხოლოდ მეგობრები არიან. Josh Hutcherson-ი ახლა მის ცხოვრებაში ახალი ეტაპისთვის ემზადება. შიმშილის თამაშების შემდეგ მას უამრავი შეთავაზება აქვს. მანამდე კი მისი პიტა მელარკი უკვე ბოლო ჯერ შეაფასეთ ჩვენს კინოთეატრებში. მეორე ძმა მყავს, ისინი მსახიობები არიან. ჩვენ კონკურენტებად ვითვლებით, მაგრამ ეს ასე არ არის. პირველ რიგში საუკეთესო მეგობრები ვარ და ერთმანეთი წარმატება ძალიან გვეხარია. Ამბობს 23 წლის ავსტრალიელი მსახიობი ლიამ ჰემსვორთი. ლოს ანჯელესში სამსახიობო კარიერის შესაქმნელად ძმასთან, ქრის ჰემსვორთან ერთად ჩავიდა. თუმცა სიმპათიური და ნიჭიერი ბიჭისთვის ჰოლივუდში თავის დამკვიდრება ადვილი არ აღმოჩნდა. თავდაპირველად ოთახების დამლაგებლად მუშაობდა და ცდილობდა ბავშვობაში სასკოლო დადგმებიდან და ავსტრალიური საპნის ოპერებიდან მიღებული სამსახიობო გამოცდილებით ჰოლივუდელი პროდიუსერები მოეხიბლა. 2010 წელს სილვესტერ სტალონეს ფილმში შეუჩერებელში ერთ-ერთ მთავარ როლზე დაამტკიცეს, თუმცა მოგვიანებით მისი პერსონაჟის სცენარიდან ამოიღეს. წარუმატებელი სტარტის შემდეგ ლიამ ჰემსვორთს კენეთ ბრანა დაუკავშირდა და თორში მთავარი როლი შესთავაზა. სატესტო ვერსიის გადასაღებად ლიამ ჰემსვორთმა ყველა ავსტრალიურ პროექტზე უარი თქვა და შეერთებულ შტატებში გადავიდა საცხოვრებლად, თუმცა რამდენიმე თვეში ცნობილი გახდა, რომ თორის როლი ლიამის უფროს ძმას, ქრის სერგო. კიდევ ერთი წარუმატებლობის შემდეგ როლი ლიამ ჰემსვორთს დისნეიმ შესთავაზა ფილმში უკანასკნელი სიმღერა, სადაც მან პარტნიორობა პოპ ვარსკვლავ მაილი საირუს გაუწია. მათი გახმაურებული რომანიც სწორედ ამ პერიოდიდან იწყება. შემთხვევით შიმშილის თამაშები ნიშნავს, ვიყო რაღაც განსაკუთრებული ნაწილი და ამით ძალიან ბედნიერი ვარ. უკანასკნელი სიმღერის შემდეგ ლიამმა კრიტიკოსების ყურადღება მიიქცია და სულ მალე მოიპოვა როლი, რომელმაც ახალგაზრდა და სიმპათიურ მსახიობს მსოფლიო პოპულარობა მოუტანა. შიმშილის თამაშებში თამაშ თრილერი პარანოია მოყვა, სადაც ლიამ ჰემსვორთი პარტნიორობას ჰოლივუდის თანავარსკვლავედს უწევს. უსიმპათიურესი ძმები ჰემსვორთების ერთ-ერთი წარმომადგენელი უკვე ამკვირიდან ჩვენს კინოთეატრებში შეგიძლიათ ნახოთ. Უამრავი შერიგებისა და დაშორების მიუხედავად ლიამ ჰემსვორთი და მაილი საირუსი მაინც ჰოლივუდის საუკეთესო ახალგაზრდა წყვილად სახელდებოდა. მათ დაქორწინებაც კი გადაწყვიტეს და მაილი საირუსი საზოგადოებაში ნიშნობის ბეჭდით ჩდებოდა. თუმცა წყვილი დაშორდა და მიზეზებს პრესა აქტიურად განიხილავდა. როგორც ყვითელი პრესა წერს, ლიამ ჰემსვორთი დროს არ კარგავს და მაილი საირუსთან დაშორების შემდეგ მას ხშირად ხედავენ ჰოლივუდის ყველაზე ლამაზ ქალბატონებთან.